არის ქრონიკა 8-ზე, მე თეასი ჭინავავარ. ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. განახლებული ქართული ოცნება, ახალი თავმჯდომარე, ახალი პოლიცსაბჭო. თუ კი იმ არაჩვეულებრივი გუნდიდან, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დატოვა, ვინმეს ხელეწიფება საუკეთესო ინტერესების დაცვით, უხელმძღვანელოს ჩვენს პარტიას, ეს ირაკლი ყობახიძე. პარტია შეუძლია ახალი შემართებით განაგრძოს საქმიანობა, რათა ბოლომდე იქნეს მიყვანილი საქმე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით განხორციელებული 2012 წლის დემოკრატიული გარდატეხით დაიწყო. თითოეული წევრი პოლიტსაბჭოში ხო დასახელებული კონსენსუსის საფუძველზე, რომელიც შიდა გუნდური განხილვებით ჩამოყალიბდა. როგორია მართველი გუნდის სტრატეგია ბიძინა ივანიშვილის გარეშე? პოლიტიკური ჩიხი და გამოსავლის შესაძლო გზები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად პროცესი დასრულდეს შეთანხმებით. სტრატეგია აღმოჩენებელი რჩება პრინციპული იმ საკითხების, რითაც წავდექით ჩვენ მოლაპარაკებებზე. რა შედეგი დასრულდება კონსულტაციები ოპოზიციაში? წლის ახალმა პოლიტიკურმა რეალობამ ათვლა დღეს ექსპო ჯორჯიაში შეკრებიდან დაიწყო. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლა მისი ყოფილი გუნდისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. თუ რატომ ეს დღეს ყრილობაზე არჩეულმა ქართული ოცნების ახალმა თავმჯდომარემ ირაკლი ყობახიძემ თავად განმარტა და ისიც დაზძინა, რომ გუნდის ერთიანობა ამ გამოწვევის პასუხი იქნება. მართველ პარტიას ახალი პოლიტსაბჭო ყავს. თავარი კონკრეტული მიზანი და ერთი კონკრეტული თარიღი 2024 წელი. წელი, როდესაც საქართველო ევროკავშირის სრულფასოვან წევრობაზე განაცხად შეიტანს. ამ მიზნამდე მისაღწევად, რა თქმა უნდა, ქვეყანამაც და ქართულმა პოლიტიკამაც, რომელიც დღეს გარდამავალი და გარდამტეხი პროცესების ხაზზეა, მნიშვნელოვანი გზა უნდა გაიაროს. როგორ აპირებს ამ გზის გავლას ბიძინა ივანიშვილის გარეშე მყოფი ქართული ოცნება, სწორედ ამ გეგმების შესახებ იყო საუბარი დღევანდელ ყრილობაზე და მას ნატა მახველაძე გაგვაცნობს. ქართული ოცნების ლიდერები გუნდური მუშაობით მზად არიან დაძლიონ ყველა გამოწვევა, რომელიც ქვეყანას აქვს. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ, რომ გაორმაგებული პასუხისმგებლობა აქვს, ამას ყველა კარგად აცნობიერებს და პარტია პოლიტიკური იმუნიტეტის გაუმჯობესებაზე ზრუნავს. ქართული ოცნება ახლა განვითარების ახალ ეტაპზე გადადის. ოცნების გუნდის პოლიტიკურ კალენდარში ახალი ლიდერის წელია. დიდი მადლობა გამოცხადებული დობისთვის, ერთად დავდგეთ საქართველოს წარმატებისთვის. დიდი მადლობა. პარტია ქართული ოცნების ახალმა თავმჯდომარემ დელეგატებს პარტიის მომდევნო 4 წლის სამოქმედო გეგმა გააცნო. ირაკლი ყობახიძემ დეტალურად განიხილა სამი პრიორიტეტი, რომელიც მართველ გუნდს აქვს: დემოკრატიული განვითარება, თავდაცვა და უსაფრთხოება და ეკონომიკური პროგრესი. ქართულ ოცნებაში მზად არიან აიღონ პასუხისმგებლობა და დაძლიონ ყველა გამოწვევა, რომელიც ქვეყანას აქვს, იმისთვის, რომ ამბიციური გეგმა 2024 წელს საქართველოს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი გააკეთოს, უპრობლემოდ შესრულდეს. ლიდერებმა მადლობა გადაუხადეს ქართული ოცნების დამფუძნებელ ბიძინა ივანიშვილს. სწორედ მისი პოლიტიკიდან წასვლის გამო გახდა საჭირო ახალი თავმჯდომარის არჩევა. ჩემი გამოსვლა მინდა დავიწყო მადლობით, ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ბიძინა ივანიშვილმა 2012 წელს დაამარცხა სიცრუესა და ძალადობაზე დაფუძნებული რეჟიმი და საფუძველი ჩაუყარა ახალ დემოკრატიულ წესრიგს, რომელმაც ჩვენს ქვეყანას და ხალხს თავისუფლება, მშვიდობა და უსაფრთხოება მოუტანა. დღემდე ეს იყო თავისუფლების, მშვიდობისა და უსაფრთხოების მთავარი გარანტი ჩვენი ქვეყნისთვის. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლა ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის, რა თქმა უნდა, ნიშნავს სერიოზულ გამოწვევას. ამ გამოწვევაზე პასუხი უნდა იყოს გუნდის სიმტკიცე და ერთიანობა, კიდევ უფრო მეტი თავდადება და შემართება ჩვენი ქვეყნისა და ხალხის საკეთილდღეოდ. პარტია შეუძლია ახალი შემართებით განაგრძოს საქმიანობა, რათა ბოლომდე იქნეს მიყვანილი საქმე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით განხორციელებული 2012 წლის დემოკრატიული გარდატეხით დაიწყო. ეს არის ჩვენი ქვეყნის გარდაქმნა მთელი თავისი არსით ევროპულ სახელმწიფოდ. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი ამბიციური გეგმა, შექმნათ მყარი საფუძვლები, რათა 2024 წელს საქართველომ წარადგინოს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირის სრულუფლებიან წევრობაზე. პარტიის თავმჯდომარის გარდა ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს ახალი შემადგენლობაც დასახელდა. საბჭოში არიან ახალი სახეები, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ასევე საკანონმდებლო ორგანოდან. პარტიის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძესთან ერთად ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრები არიან: პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, მინისტრები მაია წკიდიშვილი, ვახტანგ გომელაური, ეკატერინე ტიკარაძე, ივანე მაჭავარიანი და ირაკლი ღარიბაშვილი. პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე, საპარლამენტო უმრავლესობის წევრები გიორგი ბოლსკი, თეა წულუკიანი, მამუკა
Ხაჭარაძე, კახა კუჭავა, მაგა ბოჯორიშვილი, შალვა პაპუაშვილი, მარიამ ქრულიშვილი, ნიკოლო სამხარაძე, სოზარ სუბარი და დიმიტრი სამხარაძე. Პოლიცაბჭოს წევრია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარე. გაჩნდა ახალი პოსტი პარტიის თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობა, რომელსაც დღეიდან ვასილ მაღლაფერიძე იკავებს. პოლიცაბჭოს წევრი და პარტიის გენერალური მდივანი ისევ კახიკალაძეა. ახლა როდესაც ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარება გარანტირებულია, ბიძინა ივანიშვილი პირნათელი და ვალმოხდილი ტოვებს პოლიტიკას. დარწმუნებული ვარ თითეული თქვენგანი, ყველა ჩვენი მხარდაჭერი კარგად ასნობიერებს, თუ რამდენად მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენაზე ვსაუბრობთ. რასაკვირველია, ეს რაღაც ახლის და მნიშვნელოვანის დასაწყისია, როგორც მაშინ, როდესაც ყველა ერთად ამ ქვეყნის მოქალაქეებს თავარი ღირებულება, თავისუფლება დაუბრუნეთ. სწორედ ჩვენი პოლიტიკური გუნდია იმ ისტორიული მოვლენის მთავარი მოქმედი პირი, რაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დაფიქსირდა, როდესაც ჩვენი მოსახლეობის უპრეცედენტო გადაწყვეტილებით ქართულ ოცნებას მესამე ვადით მიენიჭა ნდობა. ჩვენმა ქვეყანამ უნდა მიაღწიოს საბოლოო გამარჯვებას და ხალხს უნდა შეუქმნათ ღირსეულად ცხოვრების პირობები და შესაძლებლობა. პირველ რიგში უნდა დავძლიოთ პანდემიით გამოწვეული ყველა სირთულე და რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავაბრუნოთ ქვეყნის ეკონომიკა განვითარების სწორ რელსებზე. პარტია მთლიანად ორიენტირებულია მომავალზე, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ხედვა მომავალი განვითარების პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის სამი ძირითადი მიმართულება: დემოკრატიის გაძლიერება, უსაფრთხოების და მშვიდობის განმტკიცება და ეკონომიკური განვითარება. თითოეული წევრი პოლიტსაბჭოში, რა თქმა უნდა, იყო დასახელებული იმ კონსენსუსის საფუძველზე, რომელიც შიდა გუნდური განხილვებით ჩამოყალიბდა. რასაკვირველია, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა კონსულტაციები ბიძინა ივანიშვილთან, სანამ ის პოლიტიკას დატოვებდა. გუნდი არის ძალიან შეკრული, პირადი ურთიერთობების დონეზეც კი შეგვიძლია თქვა და დაგიდასტუროთ, რომ ის მართლა სპეკულაციები, რაც ამ დღეების განმავლობაში მოვისმინეთ, არის აბსოლუტურად უადგილო და გარდა ამ კარგი ურთიერთობებისა გუნდის წევრებსა და ლიდერებს შორის არსებობენ ინსტიტუტები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არსებობს სისტემა და ამ სისტემის შექმნას თავის მხრივ 2-3 წლის წინ განხორციელებულმა საკონსტიტუციო რეფორმამაც ყარად შეუწყო ხელი და ეს ინსტიტუტებიც აგრეთვე ამ ურთიერთობების გარდა გუნდის შიგნით უზრუნველყოფენ იმას, რომ ბალანსი იყოს დაცული. ქართული ოცნება, როგორც ერთიანი გუნდი, სრულად იღებს პასუხისმგებლობას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებაზე და სხვა ზოგად სიტუაციაზე. ჩვენ ერთიანი ძალისხმევით, ერთიანი განახლებული ენერგიით, განახლებული გუნდით შევძლებთ, რომ ჩვენი ქვეყანა გავიყვანოთ ამ გამოწვევებიდან. პოლიცაბჭო გახდება კიდე უფრო მეტად აქტიური, მე ამის იმედი მაქვს და ის დაეხმარება პარტიის თავმჯდომარეს აი ამ პარტიაში პარტიის გაძლიერების მიმართულებით. მოგეხსენებათ, ოქტომბერში უკვე ადგილობრივი არჩევნებია და შესაბამისად პარტია უკვე ამ არჩევნებისთვის მზადებას იწყებს. ძალიან საინტერესო გუნდია და ვფიქრობ, რომ ძალიან ღირსეულად გაართვებს იმ პასუხისმგებლობას და იმ გამოწვევებს, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას და ძალიან საინტერესოა შევეკო. კონკრეტულად ვერ ამექნება ეს თანდათან გამოჩნდება, ბუნებრივია, ეს არის პარტიის მუშაობის ორგანიზება და მისი სტრუქტურების გაძლიერება. ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ პოლიცაბჭოში შესაძლოა ლაშა ნაცრიშვილიც ყოფილიყო, თუმცა დღეს ნაცრიშვილმა დელიკატურად მიანიშნა, რომ მსგავსი სახის ინფორმაციის გადამოწმება აუცილებელია. მისი განმარტებით, 2012 წლიდან პარტიის წევრი არ არის, შესაბამისად პოლიცაბჭოში ვერ იქნებოდა. ყრილობის დელეგატები პარტიის ახალი თავმჯდომარის და პოლიცაბჭოს შემადგენლობის პროფესიონალიზმში დარწმუნებულები არიან. ქვეყანას მართავს ქართული ოცნების ერთიანი სახელისუფლებო გუნდი, რომელიც არის დაკომპლექტებული, მოტივირებული, კვალიფიციური, შეკრული, პატრიოტი ლიდერებისგან. ეს არის ლიდერთა თანავარსკვლავედი, რომლის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი არის ირაკლი კობახიძე. გავრილოვის ღამის შემდეგაც ფიქრობთ, რომ კაშკაშა ვარსკვლავია? გავრილოვის ღამი არის, ეს იყო გავრილოვის ღამე, ეს არის თქვენი თიკუნი, ეს იყო მელიას ღამე, რომელიც ცდილობდა
სახელმწიფო გადატრიალება მოეწყო სააკაშვილის დავალებით. ეს ხო შტურმი. კომპახიზეს კომპახიზეს არავისთვის თავისავარძელი არ დაუთმია. ძალიან პროფესიონალური ახალი სახეები, ასევე გამოცდილი სახეები წარმატებისთვის გამიზნული გუნდი. ორი კადრები იქნა შერჩეული იმისთვის, რომ გაგრძელდეს ქვეყნის წინსვლა. მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები აირჩნენ, რომელსაც საკუთარი უნარჩვევებით, საკუთარი პროფესიული თუ პირადი თვისებებით ნამდვილად შესწევთ უნარი და ძალა, რომ ქვეყანა წარმართონ წინსვლისკენ. ახალი პოლიცსაბჭოს წევრებმა დღეს დაანონსეს, რომ უახლოეს მომავალში თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით აქტიურ მუშაობას დაიწყებენ, რომელიც შემოდგომაზე უნდა გაიმართოს. ეს პარტია ქართული ოცნების რიგით მეექვსე ყრილობა იყო. ყრილობის პარალელურად დღეს გაბედეს და სირცხვილეას აქცია მიმდინარეობდა. სამართალდამცველებმა 9 აქტივისტი დააკავეს და მოგვიანებით ყველა ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს. ექსპო ჯორჯიოსთან აქტივისტები მართველი პარტიის ყრილობის დაწყებამდე შეიკრიბნენ. ისინი პარტიის თავმჯდომარედ ირაკლი კობახიძის არჩევას აპროტესტებდნენ. მათ რამდენიმე ჯერმე სცადეს სამტრედიის ქუჩის გადაკეტვა, რასაც სამართალდამცველებთან დაპირისპირებაც მოჰყვა. მაშასე მართულ პოლიტიკურ ძალას ახალი ხელმძღვანელი ყავს, ახალი პოლიტსაბჭოს. უფრო კონკრეტულად მართველი ძალის გეგმებზე პოლიტსაბჭოს ახალი წევრი შალვა პაპუაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონ შალვა. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ახალი რეალობაა ეს ქართული ოცნებისთვის. ბიზნა ივანიშვილმა ბოლო სატელევიზიო ინტერვიუში ასეთ რამე განაცხადა, რომ ის ისურვებდა, რომ გუნდში ყოფილიყო ჯანსაღი ოპონირება განსხვავებული მოსაზრებების, რომ გუნდში განსხვავებული მოსაზრებები იქნება ეს ბუნებრივად ცალსახა, იმიტომ რომ ოჯახშიც კი აქვთ ადამიანებს განსხვავებული მოსაზრებები და ამიტომ გასაკვირიც არ არის, რომ გუნდშიც იყოს. მაგრამ მაინც პოლიტიკა, ამიტომ მთავარი გამოწვევა ახლა როგორც დღეს ირაკლი კობახიძემ განაცხადა, ბიზნა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ არის გუნდის ერთიანობა და ის იქნება პასუხი ამ თავარ გამოწვევაზე. როგორ ფიქრობთ, რა იქნება მთავარი ღერძი, რის ირგვლივაც ქართული ოცნება მონოლითურების შენარჩუნებას შეძლებს? რა არის ეს პიროვნებებია, ღირებულებებია თუ რა? უპირველეს ყოვლისა, რამდენიმე ღერძი იქნება ალბათ ასეთი, მაგრამ მთავარი შეიძლება ვთქვათ ასე, რომ ჩვენ იცით, რომ ჩვენ წინასაარჩევნო პროგრამაში მთავარ მიზნად გამოვაცხადეთ ჩვენი შემდეგი 4 წლიანი საპარლამენტო, ასე ვთქვათ, მართულობის და მათ შორის მთავრობის პროგრამაშიც იგივე არის ევროკავშირის გაწევრიანების განაცხადების გაკეთება 2024 წელს და ჩვენ მაშინ ვთქვით, რომ ეს არის არამხოლოდ ჩვენი მიზანი, არამედ საზომიც. ანუ არამხოლოდ ტექნიკურად რაიმე განაცხადის გაკეთება 2024 წელს, არამედ ეს განაცხადება თავად არის საზომი, რომ ჩვენ ევროპას და ევროკავშირს უახლოვდებით ჩვენი არსით. ამიტომ ვფიქრობ, ეს არის ერთი ღერძი და ასე ვთქვათ, საზომი და ტესტი ჩვენი გადაწყვეტილებების, მათ შორის იქნება ეს პარლამენტი, მთავრობა თუ პარტია, რამდენად გვაახლოებს ესა თუ ის ნაბიჯი ჩვენ ევროპას, რამდენად ხდებით უფრო მეტად ევროპულები ამ კუთხით. ამიტომ ეს იქნება ერთი ღერძი. მეორე ღერძი რაც არის ის გუნდი, ჯანსაღი გარემო რაც არის ამ გუნდში. მე იცით, რომ რამდენიმე თვე არის უკვე შეუვერთი ამ გუნდს და რაც ნახე მე ამ საარჩევნო, წინასაარჩევნო და პოსტსაარჩევნო სიტუაციისას, არის ის, რომ ეს გუნდი მოწადინებული არის, რომ სინერგიით, ერთად თანამშრომლობით, მუშაობით რაც შეიძლება უკეთეს შედეგებს მიაღწიოს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ის გამოწვევის მნიშვნელობა და მესამე ღერძი არის ის ლიდერები, რომლებიც არიან მათ შორის პოლიტსაბჭოში წარმოდგენილი. ეს არის ჩვენი პარტიის ალბათ ერთ-ერთი მთავარი სიმდიდრე, რომ ჩვენ რამდენიმე ლიდერი ყავს, რომელიც ძლიერი არის, გარკვეულწილად თანაფარ ძალის მქონე არის. გიორგი გახარია არის ჩვენი ლიდერი, ირაკლი ღარიბაშვილი, კახა კალაძე, არჩილ თალაკვაძე, მამუკა მდინარაძე, რა თქმა უნდა ირაკლი კობახიძე როგორც თავმჯდომარე, თეა წულუკიანი. ანუ სულ ეს ლიდერები ქართული ოცნების, ჩვენი კრიტიკოსები და ოპონენტები კი ცდილობენ წარმოაჩინონ დღესდღეობით, რომ თითქოს და ქართული ოცნება მას შემდეგ რაც ბიზნა ივანიშვილმა დატოვა ის დარჩა ლიდერების განმეორება სინამდვილეში, თუ კი ქართულ პოლიტიკაში არსებული ნამდვილი ლიდერები, ის ლიდერები არიან ქართულ ოცნებაში. Ну, ამდენი ლიდერის პირობებში მით უფრო საინტერესოა ეს აზრთა სხვადასხვაობა. არავინ არ არის ამისგან დაზღვეული, რომ შეიძლება გადაიზარდოს რაღაც უფრო ხარე დისკუსიაში, კამათში და პირისპირებაში. აი ამ გამოწვევას როგორ უყურებთ თქო? მე ამიტომ ვკითხეთ მონოლითურობას, როგორ შეინარჩუნებს გუნდი? ამ გამოწვევასაც მე პირადად ძალიან მშვიდად უყურებ. რამდენიმე ლიდერი დაასახელეთ ადრე, აქამდე ერთი მთავარი ლიდერი იყო ეს ბიზნა ივანიშვილი, რომელიც ირგვლივაც იყო ქართული ოცნება. დიახ.
ძალიან ასე ვთქვათ, შვიდათ უყურებ, იმიტომ რომ ლიდერი უბრალოდ კაი, ასე ვთქვათ, ლიდერი არსებობს ორი ტიპის. არის ლიდერი, რომელიც სულაც წყურია ძალაუფლება, თუმცა ასეთ ტიპის ლიდერებს მე ლიდერებს არ დავარქვემდი, ისინი უფრო არიან მართველები ან ძალაუფლების მოყვარულები და არიან ლიდერები, რომლებსაც სურთ რომ შთააგონ რაღაც იდეები საკუთარ გუნდს, ვისთანაც ერთად არიან და ამისთვის გამოიყენონ ეს სინერგია. სწორედ რომ ლიდერის მთავარი თვისება, თუ ჩვენ ნამდვილ ლიდერებზე ვსაუბრობთ, ეს ხომ არ არის ასე ვთქვათ დიქტატორი და მართველი, ხო? ნამდვილ ლიდერი ის არის, ვინც მოტივირებას უწევს საკუთარ გუნდს, ვინც ცდილობს რომ გუნდი იყოს შემოქმედებითი, რაც შეიძლება წინ წაწიოს ეს გუნდი. და მე როცა ვსაუბრობ ქართული ოცნების ლიდერებზე და სხვა შორის ბიძინა იმანიშვილიც როცა საუბრობ და იმ ძლიერ პიროვნებებზე ან ლიდერებზე ქართულ ოცნებაში და ისიც ამაზე მიანიშნებდა ხოლმე, რომ ასეთი ტიპის ლიდერები არიან ჩვენთან, რომლებსაც არა ძალაუფლებას წყურიათ, მათ შორის ისიც ვიცით გამოცდილებაცო, თუ მოითხოვს სიტუაცია, მათ შეუძლიათ თანამდებობაც დათმონ, ასე რომ ეს პრობლემა არ უსაყოფელად. ამიტომ არიან ისეთი ლიდერები, რომლებიც მოწადინებული არიან თანამშრომლობისკენ და კოოპერაციაში. აი, თქვენ გუნზე აკეთებთ ახლა აქცენტს, რამდენჯერმე ამაზე ისაუბრეთ. ბიძინა ივანიშვილი ერთხელ წავიდა პოლიტიკიდან, შემდეგ უკვე მას მოუწია დაბრუნება გამოწვევების ფონზე, როგორც მან შემდეგ აღნიშნა. ეხლა კატეგორიულად გამორიცხავს პოლიტიკაში დაბრუნებას, მან თქვა, რომ ის აღარ დაუბრუნდება პოლიტიკურ პროცესებს, რადგანაც თვისობრივად განსხვავებულ გუნდს ტოვებს წინა შემთხვევისგან განსხვავებულად. აი, რა განსხვავებს? ახლა მე ვიცი, რომ თქვენ ახალი წევრი ხართ გუნდის, მაგრამ მაინც რა არის განსხვავება წინა გუნდსა და ამ ახალ გუნდს შორის, რის გამოც ივანიშვილს აღარ მოუწევს პოლიტიკაში შემოსვლა? უფრო ეს ყოველსა გამოცდილება, რა თქმა უნდა, პირველად თოცა ბიძინა ივანიშვილი განერი და აქტიურ პოლიტიკას, თუმცა გვახსოვს ჩვენ რომ მაშინ ის არ ჩამოცილდა საერთოდ საზოგადოებრივ საქმიანობას, ვიცით რომ ან ასე ვთქვათ გადაინაცვლა სხვა მიმართულებით და მაშინათვე თქვა რომ ის საზოგადოების მხრიდან გააკონტროლებდა ასე ვთქვათ ხელისუფლებას და თუ საჭირო გახდებოდა დაბრუნდებოდა კიდევაც და დღეს სხვა სიტუაცია. სხვა სიტუაცია არის და პირველ რიგში ეს არის გამოცდილება. ა გამოცდილება როგორც თავად პარტიის, ასევე თვითონ ამ ადამიანებისაც, პიროვნებებისაც, რომლებმაც სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მხრივ მოსინჯეს საკუთარი თავი და ვფიქრობ, რომ თავი ზოგადად არის ყოველთვის გამოცდილება და ეს გამოცდილება, რომელიც ახლა ჩვენ გვაძლიერებს და ამავე დროს მოხდა გუნდის განახლებაც, რომელიც გარკვეული სინთეზია დღესდღეობით, ერთი სხვი გამოცდილი და მეორე სხვი ახალი, ასე ვთქვათ, სისხლი ან ახალი ხედვა, რომელიც ამ გუნდს აქვს ახალი შემოდინების სახით. ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება, რომ ის გავიდეს პოლიტიკიდან, მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების გამოწვევა არ აღმოჩნდა, ანუ რეალობის თვალსაზრისით, ოპოზიცია მათ დაინახა ამაში რაღაც სხვა, ასე ვთქვათ, დეტალები. ოპოზიცია აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორმა განაპირობა ერთ-ერთი, ვთქვათ, დიდწილად ქართული ოცნების ის ხმები, რომელიც მან მიიღო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ანუ რომ ბიძინა ივანიშვილმა მიიღო ეს ხმები და მას გამოუცხადა ელექტორატმა ნდობა და ეხლა როდესაც ბიძინა ივანიშვილი წავიდა პოლიტიკიდან, ესე ვთქვათ, ქართული საზოგადოება, ანუ ამომრჩეველი, ვინც მას დაუჭირა მხარი, ერთგვარად ესე ვთქვათ, მოტყუებული რჩება და ამიტომ თავიდან უნდა ჩატარდეს არჩევნები და ეს პარლამენტიც არ არის, ესე ვთქვათ, ლეგიტიმური. ასეთ სიტყვას გამოიხსენებს. აი, რა იქნება თქვენი მთავარი პასუხი ამ არგუმენტზე? რაზეც ოპოზიცია აპელირებს? უფრო ეს ყოველისა, ხო, სასიამოვნოა, ჩვენი ოპონენტები ხა ჩვენი ამომრჩევლების დამცველებად გვევლინებიან. პირველი ამოსავალი ამ ლოგიკის არის, რომ ესე იგი საქართველოს მოსახლეობა ნდობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილის თაოსნობით, ხო? ანუ გამოდის, რომ ამით აღიარებენ უკვე შედეგებს არჩევნებისას. მინიმუმ ხო ეს გამოდის ამ ლოგიკიდან, მინიმუმ ეს გამოდის. კარგი, ეს თუ ესე არის, მეორე ნაბიჯია უკვე, რომ კი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ბიძინა ივანიშვილი ჩამოცილდა, არის თორე იგივე ნდობა ისევ იქ. ჯერ ეს ერთი, კიდევ ერთხელ საინტერესოა, ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ჩვენი ამომრჩევლის სახელით ისაუბრონ, რაც არ ვიცი რამდენად სწორი არის. დღეს გქონდა ყრილობა. ამ ყრილობაზე, პარტიის ყრილობა, 400-მდე დელეგატი იყო მთელი საქართველოდან. ჩვენ გვყავს 45000-მდე წევრი პარტიის, სტაბილურად მილიონი ამომრჩეველი სხვადასხვა არჩევნებში და
ეს ნდობა რომ არ იყოს ჩვენ ამომრჩევლებში, ხო? ჩვენი ოპონენტები კი არ ისაუბრებდნენ ამაზე, ამაზე ისაუბრებდნენ ჩვენი ამომრჩევლები, ამაზე ისაუბრებდნენ ის დელეგატები, რომლებიც წყილობაზე იყვნენ. რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ სპეკულაცია, რომ თითქოს და ეს ხმები მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. ერთსაც დავამატებს, ხათაშოეს თუ შეადარებს, ამაზე თავად ბიძინა ივანიშვილმაც ისაუბრა. თუ შეადარებს სხვა არჩევნებს, მათ შორის 2016 წლის არჩევნებს, 2019 წლის საპრეზიდენტო არჩევნებს, იქ ბიძინა ივანიშვილი ჩართული იყო გარკვეულწილად საარჩევნო კამპანიაში 2016 გახსოვთ რომ ის თქვა სატელევიზიო გამოსვლები ჰქონდა რეგიონებში დადიოდა 2018 წელს მიმართვა ჰქონდა თუ დააკვირდით 2020 ის არ იყო ასე აქტიურად ჩართული ის იყო მართალია თქვა სარეკლამო ბანერებზე იყო კი პარტიის თავმჯდომარე იყო დიდი თავმჯდომარე იყო მაგრამ აქტიურად ჩართული ასე თქვა იმიტომ ესეც მისი მან ახსნა ეს კიდევაც ინტერვიუში ეს მისი გადაწყვეტილება იყო რომ წინ წამოეწია სწორედ პარტიის ის ლიდერები რომლებიც არსებობენ იმისთვის რომ ისინი ყოფილიყო მთავარი სახე ანუ მაშინ შემდეგი კითხვა ასეთია ლოგიკურად მოედით აქამდე ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი რომ არ ყოფილიყოდა ის მას არჩევნებამდე დაეტოვებინა პოლიტიკა როგორ გადაწყვეტილებაც ახლა მიიღო ქართული უცნობი იგივე შედეგს მიიღებდა არ ვიცი ვერ გეტყვით ეს რა თქმა უნდა ფაქტორი ბიძინა ივანიშვილი არის არამხოლოდ ქართული უცნობი ქართულ პოლიტიკაში იყო ფაქტორი და თქვენ აღნიშნეთ რომ ოპოზიციაც ამას უყურებს და მე ურჩევდი ოპოზიციას რომ ეს რომ ეს ფაქტორი ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში აქტიურად აღარ არის ეს გამოიყენონ მათაც იმიტომ რომ გარკვეულწილად თუ კი ბიძინა ვინაიდან მისი ავტორიტეტი ასე თქვა და პოლიტიკური წონა ფაქტორი ნიშნავს რომ მას აქვს გავლენა ხო მის სიტყვას აქვს გარკვეული ლეგიტიმაცია მათ შორის ან ასე თქვა მის ქმედებას მათ შორის ქართულ ოცნებაში და პოლიტიკაშიც და ფაქტორი ნიშნავს იმას ის შეიძლება ჭდილავდეს სხვა პოლიტიკურ აქტორებს ხო იქნება ეს ოცნებაში ჩინი თუ გარეთ სხვა პარტიებს ამიტომ გამოყენებაში გულისხმობ იმას რომ ასეთი ძლიერი ფიგურა პოლიტიკაში რომ აღარ არის აქტიურად მათაც გამოიყენონ იმ კუთხით თუ კი აქამდე გარკვეულწილად ისინიც იყვნენ ჩრდილში ამ ჩრდილიდან გამოვიდნენ და უფრო აქტიური გახდნენ საზოგადოებაში რაც შეეხება ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ის იყო ფაქტორი და რა თქმა უნდა სწორედ ამიტომაც მიიღო მაგ გადაწყვეტილება არჩევნების შემდეგ წასულიყო და არჩევნების წინ არა სწორედ ეს იყო მისი თუ გავიხსენებთ საერთ ჯამში ხანდახან მიკვირს ხოლმე იმდენად პირდაპირ ამბობს და მათ შორის მანამდეც ამბობდა ბიძინა ივანიშვილი საკუთარ გეგმებთან დაკავშირებით საუბრობს რომ საჭიროა მხოლოდ გავეცნოთ მის მოსაზრებებს და მიხვდებით რა ეს იყო საუბარი მათ შორის როცა მოbrunდა ის ქართულ ოცნებაში მან თქვა რომ ამ სტრუქტურას კიდევ ერთხელ გაამტკიცებს ოცნებას გააძლიერებს და შემდეგ ისეც წავა და სწორედ იდეა იმაში იყო ჩემი ყოველ შემთხვევაში ასე ვთქვათ ინტერპრეტაცია ეს არის რომ ის დაელოდა რომ არჩევნები დასრულებულიყო და სწორედ ეხლა იყო მისი გადმოსახედიდან მე ფიქრობ რომ სწორი იყო ეს რომ სწორედ ამ მომენტში გასულიყო პოლიტიკიდან ვინაიდან წინ არის 4 წელი ერთი პერიოდი პარლამენტის რომ ქართულ ოცნებას ეხლა ერთი სხვა სრულად აჩვენონ საკუთარი შინაგანი რესურსი და ძალა და მეორე სხვა ასევე სრულად მოემზადოს შემდეგი 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებამდე 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებამდე გვაქვს 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები აი როგორ წარმოგიდგენიათ არჩევნები ეს საერთოდ პირველი შემთხვევა ბოლო წლების განმავლობაში როცა ბიძინა ივანიშვილის გარეშე ქართული ოცნება მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში. როგორ წარმოგიდგენთ ქართული ოცნება თვითმმართველობის არჩევნებში? ეს არის სწორედ შანსი, ჩემი აზრით და მე როგორც უყურებ ჩვენ პარტიაშიც ყველა ესე აღიქვამს, რომ ეს ერთი წვივი არის გამოწვევა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ რას კიდევ ერთხმ მიუბრუნდები, რატომ არის კარგი, რომ ჩვენ ყავს ლიდერები და ჩვენ ყავს ისეთი ტიპის ლიდერები, რომელზეც მე ვსაუბრობ, ისეთი ლიდერები, რომლებიც мотиваციას უწევენ საკუთარ გუნდს. ლიდერი ნიშნავს იმას, რომ ყველა ასეთ სიტუაციას, კრიზისულ სიტუაციას, გამოწვევას, პრობლემას და ასე შემდეგ აქცევს შანსად. და სწორედ ეს იყო იდეა მათ შორის ბიძინა ივანიშვილის გარიდებოდა პოლიტიკას, რომ მიეცა ეს შანსი ქართული ოცნებისთვის და შანსად უნდა გამოვიყენოთ, რომ გავძლიერდეთ, ასე ვთქვათ, ის ძალა შიგნით, რაც გვაქვს, კიდე უფრო მეტად მობილიზირდეს და მოემზადოს არჩევნებისთვის. იმიტომ რომ საერთო ჯამში ზათ ჯანსაღი ოპონირებისთვის, როგორც ეს თქვა ბიძინა ივანიშვილმა? ჯანს გულისხმობ შიგნით, ზოგადად. შიგნით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გარეთ ხედავთ, რაც ხდება, ამაზეც გადავალთ. დიახ, რა თქმა უნდა. ესეც ხანდახან ჩვენთან გადაჭარბებით იციან ხოლმე, თითქოს მოლოდინია, რომ მაინც და მაინც ნიშნავს ეს იმას, რომ აუცილებლად ყოველდღიურად დაჯდე და ხოდეს ცხარე კამათი რაღაცეებზე, ხო? ეს რა თქმა უნდა არ ხდება. ნებისმიერი ადამიანი დაფიქრდეს საკუთარ ოჯახზე, სამეგობრო წრეზე, არ ვიცი, სადაცაც როცა მიდიან ერთად დასასვენებლად პირობითად რაღაც ჯგუფი, ხო? ყოველთვის არის ხანდახან ასთა სხვადასხვაობა, საქმე იმაში არის, ლიდერების თვისება ის არის, რომ აზრები მოისმინოთ და საუკეთესო აზრი გამოიტანოთ ამ ყველაფრიდან. ამიტომ ოპონირება გულისხმობს არა იმას, რომ უნდა იყოს ჯგუფები, კამათი, მაინც და მაინც ისეთი, რომ სამტროსაც ცოტათ უნდა გადაეკიდოს ადამიანი ერთმანეთს, არამედ ნიშნავს იმას, რომ იყოს დისკუსია, დისკუსია მშვიდი და დისკუსია ორიენტირებული იმას
რომ მიიღოთ საუკეთესო გადაწყვეტილება. აი თვითმართველობის არჩევნებს შევეხეთ და საპარლამენტო მუშაობის უახლოეს გეგმებს რომ მივუბრუნდეთ. ელექტრონული ფორმით ჩატარება თვითმართველობის არჩევნებს. ჯერ პირველ რიგში ვიკითხავ, ამას სჭირდება თუ არა საკონსტიტუციო ცვლილება, თუ არ სჭირდება საკონსტიტუციო ცვლილება, ეს ფორმა ზოგადად გარკვეულ რისკებთანაც არის დაკავშირებული, ამ რამდენად მოსახერხებელია ეხლა ამ ვითარებაში და როგორ წარმოგიდგენიათ ამ სისტემით, მაგალითად 2021 წლის თვითმართველობის არჩევნების ჩატარება? საკონსტიტუციო ცვლილება არ ჭირდება. რაც შეეხება აი ამ ელექტრონული ტექნოლოგიის შემოღებას, სხვა ჩვენს ესეც უკავშირდება იმას, რომ ქართული ოცნება არის ჯანსაღი და ამავე დროს ასე თქვათ ისეთი ლიდერების ერთობა, რომელსაც შეუძლია გამოიტანოს დასკვნები რაღაც საკითხებიდან. ჩვენ ჩვენი დასკვნა ეს 31 ოქტომბრის არჩევნები და ზოგადად არჩევნები მით უმეტეს ქვეყნისთვის, რომელიც ჯერ კიდევ ტრანზიციის პერიოდში არის და დემოკრატია მშენებლობის პერიოდში არის. ყველა არჩევანი უნდა იყოს ჩვენთვის შესაძლებელი რაღაც გაკვეთილები გამოვიტანოთ, დასკვნები გამოვიტანოთ ამ არჩევნებიდან. ჩვენ ჩვენი დასკვნა გამოვიტანეთ, რაც მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არჩევნები ახალი დამთავრებული იყო, როდესაც ჩვენ შიგნითვე დავიწყეთ ამაზე მსჯელობა, რომ აი ეს ბიულეტენები, ეს ბალანსი, აი ეს საკითხი რა, რატომ არის ყოველთვის რომ მოძდეს პრობლემა ჩვენ არჩევნებს და ჩვენ დავწუნდით საბოლოო ჯამში, ეს ზოგადი ტექნიკური პრობლემაა, რომელიც მოძდეს, იმიტომ რომ დაკავშირებულია ფურცლებთან. 2 მილიონი ფურცელი ბიულეტენი ტრიალებდა ამ არჩევნების დროს. იყო 2 მილიონი ამომრჩეველი, 4 მილიონი ბიულეტენი იყო უკაცრავად, 10000ობით ოქმი შედგა ეს ფურცლები, რა თქმა უნდა, უშეთ ჩვენ თავიდან ნოემბერშივე დავიწყეთ ამაზე ფიქრი, მქონდა შეხვედრები მათ შორის, რა ტიპის ტექნოლოგიები არსებობს და აი ამ მოლაპარაკების პროცესში ეს წინანდები ჩვენგან მიდიოდა, მათ შორის რა შეიძლება გაკეთდეს და ჩვენ განვაცხადეთ კიდევაც ოპოზიცია შემოვა არ შემოვა, ჩვენ ამ რეფორმას მაინც გავატარეთ. ეს გულისხმობს შემდეგ რამეს. თქვენ რისკებზე რაცაც საუბრობთ, ეს არ არის საუბარი ელექტრონულ არჩევნებზე იმ კუთხით, რომ თქვა, არ ვიცი, ტელეფონიდან ან კომპიუტერიდან ღილაკის დაჭერით იქნება. ხო, აი მაყურებლისთვის გასამარტი და უფრო გასაგები როა იყოს. მარტივად რო ახსნათ, იქნება ბიულეტენი, მაინც იქნება ფურცელზე, რომელზეც თქვა, მოინიშნება. არსებობს სხვადასხვა ტექნოლოგია, მაგრამ ძირითადად ეს არის. მოვნიშნავთ ჩვენთვის ასრულებ პარტიას თუ კანდიდატს და საარჩევნო ყუთი ოღონდ არის ცოტა სხვანაირი. ის არის, რომ წარმოვიდგინოთ სკანერის ტიპის რაღაც მოწყობილობა, როგორც ასე ვთქვათ, პრინტერი, ხო, სკანერის ტიპის, რომელშიც აი ეს ბიულეტენი ესე ჩაიდება, ის ასკანერებს და თვლის. დაავადება და მოედოს ის ბიულეტენიც ინახება. რატო არის ეს მნიშვნელოვანი განსხვავებით, ვთქვათ, კომპიუტერული ხმის მიცემისგან, რომ იქ ელექტრონული მანიპულირებაც რთულია, ვინაიდან ფიზიკურადაც ფურცლები რჩება, თუ რაიმეა და ვინმეს ეჭვი შეეპარება იმაში, რომ ეს ელექტრონული დათვა იყო არასწორი, შესაძლებელია მისი გადაცვლა უკვე ფიზიკურად ბიულეტენებში და რატომ არის ახლა ეს სისტემა კარგი? ერთი ის რომ შედეგები აღარ დაჭირდება რამდენიმე საათი დათვლას, იმ ფაქტობრივად უბნის დახურვიდან რამდენიმე წუთში გვეცოდინება უკვე საერთო შედეგი რა იყო არჩევნებზე, იმიტომ რომ კომპიუტერი ელექტრონულად უკვე დათვლილი იქნება და მისი ელექტრონული დაჯამებაღა იქნება საჭირო. მეორე, დისბალანსები, რომელიც ჰქონდა ჩვენ შემაჯამებულ ოქმებში, ესეც გამოირიცხება, იმიტომ რომ ესეც ელექტრონულად დაითვლება და ვიცით, რომ დისბალანსის ძირითადი მიზეზი იყო ადამიანური ხარვეზი, არითმეტიკული, ხან ციფრის შეეშლებოდა თხოლმე, ხან დაჯამება. ამიტომ ესეც გამოირიცხება. ასევე იქნება ის სხვადასხვა ტექნოლოგიები, რომელიც უზრუნველყოფს, რომ სხვა ადამიანმა არ მისცეს ხმა, ან გადამოწმება ელექტრონულად, ვთქვათ, ბაზაში და პიროვნების გადამოწმება. ასე რომ ეს არის ის პროცედურული საკითხები, რომლებიც აი ამ ტექნიკურ ხარვეზებს, რომლებიც არაფერ ჩვენ არჩევნებს ძდებს ხოლმე, დაძლევს ხოლმე, თან სხვა ქვეყნებშიც არის იგივე პრობლემები, ამას მოაგვარებს აი ამ დონეზე. გასაგები, ანუ მე შემოვა ოპოზიციის დარჩენილი ნაწილი პარლამენტში, არ შემოვა ხელისუფლება ამ რეფორმაზე მაინც გააგრძელებს მუშაობას და ის პარლამენტში გააგრძელებს, პროპორციული, სხვა პროპორციული არჩევნები ხელისუფლებამ შემოიღო ოპოზიციის გარეშე. ასევე 1%-იანი ბარიერი ხელისუფლებამ შემოიღო ოპოზიციის გარეშე. ასე რომ სამწუხაროდ ესეც გარკვეულწილად ქართული ოცნების ბედი არის, რომ მარტო უწევს სწორედ აი ამ პროგრესული ცვლილებების განხორციელება და ოპოზიცია ყოველთვის განზეა. გარდა ელექტრონული სისტემით არჩევნების ჩატარებისა, კიდე რა, ესე ვთქვათ, საკითხებზე არის მზად ხელისუფლება საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, რომ იმუშაოს? ზოგადად უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყოველი არჩევნების შემდეგ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, როდესაც აკეთებენ დასკვნებს, აი მაგალითად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის გამოქვეყნდა ახლა ველით ეუთო საბოლოო დასკვნასაც, სადაც მუდმივად აქცენტი კეთდება საარჩევნო საკითხებზე, საარჩევნო კოდექსზე.
კომპლექსის რეფორმირებაზე. Ანუ აქ არის საუბარი ადმინისტრაციულ რესურსზე, საუბარია დაკომპლექტებაზე საარჩევნო კომისიებს, ანუ რიგი საკითხები, იგივე დაფინანსებასთან დაკავშირებით, ანუ რიგი საკითხები, რომელიც გარკვეულწილად ხარბეს ქმნის საარჩევნო პროცესში. Ანუ გარდა ელექტრონული სისტემისა, კიდევ რაზე იმუშავებს ქართული ოცნება? წინა საპარლამენტო არჩევნების წინ იყო გარკვეული ცვლილებები, ასევე თვითმმართველობის არჩევნების შემდეგაც გატარდა გარკვეული ცვლილებები. Რა დარჩა, რაზეც კიდევ უნდა იმუშაოს ქართული ოცნება? Ах, საერთოდ პოლიტიკურმა ძალებმა. Да, უპირველეს ყოვლისა ჩვენ განვაცხადეთ კიდევაც მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა საბოლოო ანგარიში საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის ჯგუფისა, ჩვენ სულად ვიზიარებთ იმ სულისკვეთებას, რომელიც ამ ანგარიში არის და სხვა შორის საკმაოდ მძიმე შეფასებები არის ამ ანგარიში ოპოზიციის მიმართ, თუ აუცილებლად მიმართ ოპოზიციას. ძირი არ უნდა გამოუთხარონ დემოკრატიას და ახლობით ასე მოუწოდებენ მათ პარლამენტში. რაც სხვათა შორის თუ გავიხსენებთ, იგივე მონიტორინგის ჯგუფმა მეორე დღეს, როცა საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა 1 ნოემბერს, მათ პირველ პრეს კონფერენციაზე განაცხადეს, ეს იყო უმციფრობის ნიშანი, რომ ოპოზიციამ იმავე ღამეს დაიწყო პროტესტის გამოთქმა, ისე რომ ჯერ დათვლილიც კი არ იყო შედეგები. ამიტომ უკვე მეორეჯერ შეიცვინა თავი სამწუხაროდ ჩვენმა ოპოზიციამ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თვალში. ამიტომ აქ რაც არის მითითებული, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მსჯელობის საგანი იქნება მათ შორის საარჩევნო ადმინისტრაციას, რაც შეეხება, იმიტომ რომ ელექტრონული სისტემის შემოტანა ეს თავისთავად კიდევაც გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ უნდა ხელახლა გავიაზროთ ადამიანური ფაქტორი, ასე ვთქვათ, ვიცით, რომ დღესდღეობით კომისიაში ის ფუნქციები, რაც არის გადანაწილებული, შეიძლება ნაწილი ფუნქციებისა უკვე აღარ იყოს საჭირო, იმიტომ რომ ჩანაცვლდეს ელექტრონულად ის, ასე რომ ადმინისტრირების საკითხი, რა თქმა უნდა, იქნება, დაფინანსების საკითხი, სხვა შორის არის ხოლმე ხშირად ასე ვთქვათ თემა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიდან, მაგრამ ეს არის სისტემა, რომელსაც დიახ და ეს არის, თუ დააკვირდებით, ეს არის ასე ის საკითხი, რომელზეც ოპოზიცია ყველაზე ნაკლებად საუბრობს ხოლმე, არ ვიცი, ისინი რატომღაც მაინც და მაინც კრიტიკულად დაფინანსების სისტემას ყოველ შემთხვევაში ჩვენი ოპოზიცია რატომღაც ზედმეტ კრიტიკულად არ უყურებს. აქ უფრო არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ხოლმე აქტიური. ამიტომ ჩვენ ყველა ამ საკითხს, რა თქმა უნდა, გახსნილი ვართ და აწყობს ოპოზიციას ესეთ სისტემა. არ ვიცი, ძირითადად სხვა შეიძლება რაც არის დაფინანსების სისტემასთან, ახლა მე ვერ გეტყვით, რომ რაიმე ესეთი გარკვეული ხარვეზები გქონდეს, რაც არის ხოლმე და რაც აღინიშნეს კიდევაც, რომ ძალიან ბევრი თანხა ფული იხარჯება ზოგადად არჩევნებში, რაც ჩვენი ღარიბი ქვეყნისთვის შეიძლება ცოტა ესე ვთქვათ დიდი იყოს ეს თანხის მოცულობა, მაგრამ ნუ გარკვეული ყველა ქვეყანას ახასიათებს თავისი სტილი არჩევნებისა, ჩვენთან სატელევიზიო რეკლამას ძალიან დიდი წილი აქვს და აქედან გამომდინარე ძვირი არის შეიძლება ამიტომაც საარჩევნო კამპანია. ვერ გეტყვით, ახლა მე ამ საკითხში სიმართლე გითხრათ, ესე დეტალურად არ ვარ გარკვეული, მაგრამ შემიძლია ეს გითხრათ, რომ ჩვენი ზოგადი განწყობა არის ის, რომ ეს საკითხები ყველაფერი განვიხილოთ და ეუთოს საბოლოო დასკვნას როგორ საერთოდ? Ну, წინასწარი დასკვნა ვიცით. Разве იქნება акценти გაკეთებული თქვენი молодინი როგორი? იმიტომ რომ პოზიციას აქვს გარკვეული молодინები, რომ აი იმ ხარვეზებზე, იმ განყალბებაზე როგორც ისინი ამბობენ, უნდა გაკეთდეს. ჩვენ ოპოზიციას ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნების იმედიც გქონდათ, მაგრამ ასე რა თქმა უნდა შეხედათ. ჩვენ ზოგადად სულად შევხედოთ. გვაქვს პირველადი დასკვნები და ანგარიშები, შემდეგ გვაქვს განცხადებები ევროსაბჭოდან, ეუთოს წარმომადგენლობიდან. ეს ყველაფერი ჩვენ ხო ვაკვირდებით, რომ ეს ორ თვეზე მეტი გავიდა უკვე ამასობაში არჩევნებიდან. ამ მთელი ამ პროცესის განმავლობაში ჩვენმა ოპოზიციამ დედამიწის ზურგზე ვერავინ, საერთოდ ვერავინ ვერ ნახა, ვინც მათ პოზიციას გაიზიარებდა, საერთოდ ვერც ერთი მტკიცებულება ვერ წარმოადგინა, რომელიც დამაჯერებელი იქნებოდა, რომ ამ არჩევნებზე მოხდა რაიმე სახის განზრახ გაყალბება მონაცემების. ასე რომ მოლოდინი არის მხოლოდ ის, რომ იქნება დასკვნა ისეთივე, როგორც იყო პირველადი ანგარიში და რა თქმა უნდა იქნება გარკვეული შენიშვნები და ამ შენიშვნებს ჩვენ უკვე ვიწყებთ პროცესს საარჩევნო რეფორმის და რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ. საგამოძიებო კომისიის შექმნის მაინც გეგმავს ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია ჯერჯერობით არ არის პარლამენტში წარმოდგენილი და მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია ამბობს, რომ აზრი აღარ აქვს ამ კომისიის შექმნას, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე ესე ვთქვათ აღარ აქვს აზრი. ბიულეტენი განყოფილი გასწორებულია, ბიულეტენების დათვლა, ეს მოკლედ აზრი აღარ აქვს. აი რატო აქვს აზრი? თუ ოპოზიცია ამაში აზრს ვერ ხედავს, აი ხელისუფლებისთვის რა აზრი რჩება? დიახ, იგივე ოპოზიცია, რომელიც ამბობს, რომ აზრი არ აქვს, ეხლა გამოძიებას ამბობს, რომ ისინი ხელისუფლებაში მოვლენ, გამოიძიებენ ამ არჩევნებს და ვინც დასაჯელია, ყველას დასჯიან. ანუ გამოდის, რომ აზრი ექნება, როცა ხელისუფლებაში მოვლენ. ხო, ანუ გამოდის, რომ არსებობს, თუ ის იმედი აქვთ, რომ დოკუმენტაცია იქ არის და ყველაფრის გადამოწევა შეიძლება. ამიტომ ესეც ხო ტყუილია, ხო? ანუ როგორ შეიძლება ერთის ხვით თქვა, რომ მოვალ ხელისუფლებაში და გამოვიძიებ ამ დოკუმენტებს?
ხელისუფლების უნარი რას გააკეთებენ, გახსნიან, დათვლიან, შეამოწმებენ. ხო, იგივე უფლება მოსილება აქვს ახლა საგამოძიო კომისია და ესეც ქართული ოცნების რეფორმის შედეგად არის მათ შორის კონსტიტუციაში და რეგლამენტში, რომ ოპოზიციას აქვს იქ გადამწყვეტი ხმა, ოპოზიცია ქმნის საერთო ჯამში ამ საგამოძიო კომისიას და ის არის იმ მომენტში ხელისუფლება, ის არის იმ მომენტში პროკურატურაც და ყველაფერი. ანუ მათ შეუძლიათ გამოიძიონ, მათ შეუძლიათ იმოქმედონ როგორც ისე როგორც თითქოს იყვნენ კონდეთ ძალაუფლება ხელში. ამიტომ მეტი რაღა უნდათ თუ არა ასეთი ინსტრუმენტი, რომ დაამტკიცონ საკუთარი სიმართლე. კიდე ერთხელ წარმოუდგენელია საერთოდ ის, რასაც ჩვენ უბრალოდ რომ სამწუხაროდ ასეთი პოლიტიკური კულტურის კულტურაში ვცხოვრობთ, სხვათა შორის ამასაც შევეხები, წეგან თქვენ ახსენეთ, რომ დღეს ჩვენ ყილობის პარალელურად აქცია იმართებოდა ექსპო ჯორჯიასთან და ახსენეთ სახელწოდებები სამოქალაქო ორგანიზაციების. იქ პირდაპირ მიყვენ რამდენიმე ადამიანი, მათ შორის დააკავეს ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან. შეგძანით მათ Facebook პროფაილებში ნახოთ, სად მუშაობენ. არა მხოლოდ წევრები მუშაობენ ნაციონალურ მოძრაობაში. და სხვათა შორის ესეც იყო ერთ-ერთი საკითხი, როდესაც უმციფრობაზე საუბრობდა, რომ სხვა პარტიას მიუვარდე მისი ყილობის დროს. ხა წარმოგიდგენთ ხო, ქართული ოცნების აქტივისტები, რომ მისულიყო ნაციონალური მოძრაობის არჩევნები, როცა ქონდათ მაშინ, ხო, რა რეაქცია ექნებოდა თამაზე. ამიტომ ეს არის უკიდურესი დაბალი დონე პოლიტიკური კულტურის, როდესაც სხვა პოლიტიკური ძალა ატარებს ყილობას და იქ მიხვიდე და დაიწყო, რა ვიცი, ქუჩის გადაკვეთა თუ რაც იყო. ამიტომ ეს არის სამწუხაროდ ის რეალობა, რომელშიც გვიწევს, რომ ქართულ ოცნებას სამხრივად უწევს პროგრესული რეფორმების გატარება, მაშინ როდესაც ჩვენი ოპონენტებით განა და დაკავებული არიან იმით, რომ აჯანჯღარონ რამერანად ეს ქვეყანა. მეხუთე რაუნდი უნდა გაიმართოს. მანამდე თქვენ ახსენეთ კიდევაც ევროსაბჭოს ანგარიში, სადაც ასევე ოპოზიციაზე არის საუბარი, ბოიკოტზე, მის მიღებლობაზე. თქვენ იცით, რომ ოპოზიციის ერთ ნაწილს აქვს ესეთი მოსაზრება, რაზეც უნდა შედგეს შეთანხმება, რომ თუკი 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ოპოზიცია ჯამურად უფრო მეტ ხმებს აიღებს, ვიდრე ხელისუფლება, მოხდა შეთანხმება, რომ დაინიშნოს ხელახალი არჩევნები. ანუ რამდენიმე საკითხი არსებობს. გადახედა თუ არა ხელისუფლება იმ წინადადებებს, რომლითაც ის 4 რაუნდზე იყო მისული და რაიმე ახალს ხომ არ სთავაზობთ მისთვის, რომ ოპოზიციამ ბოლო-ბოლო გადაწყვეტა და მიიღოს გადაწყვეტება შევიდეს პარლამენტში. ოპოზიციის იმ ნაწილმა, რომელიც არ შესულა. ხო, ეს ოპოზიციამ ჯამურად მეტი ხმა მიიღო, ეს კიდევ მეორე საკვირველი არგუმენტია, რომელიც ამ დროს ამ არჩევნებშიც გამოიყენეს, რომ თითქოს ქართულ ოცნებას რომ აქვს 58% და ოპოზიციას აქვს 52% და ნუ ეს არჩევნებს რომ დამარცხდეთ და მათ მოიგეს. უბრალოდ ამ 52-ში იყო ის 6%, რომელიც 1%-იან ბარიერის ქვემოთ იყო და შეხედეთ იქ რომელი პარტია და რამდენად არიან ისინი ნაციონალური მოძრაობის გვერდში დამდგომები. ამ ეს 52-ს მინუს 6%, ხო? დაგვშა 56% უკვე. ამას გამოუკლებელი პატრიოტთა ალიანსი, რომელსაც ახლა უკვე გაიმიჯნენ ისინი და ამბობენ, რომ არა ისინი შევიდნენ ეს 4 დეპუტატი ჩვენ პარლამენტში, ისიც არის მათი ეს 3-4%. აი ელისაშვილის და გირჩი თუ შემო, ალბათ ისიც მერე გამოაკლებენ და აღარ მიითვლიან თავის თავს და ასე მცირდება ოპოზიციური ერთობა. ესეც არის უბრალოდ манипуляция, რა თქმა უნდა, როცა ესე ჯამურობაზე საუბრობენ და რაც შეეხება მიმას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, აქ არის ორი ფაქტორი. ერთი, ეს არის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ манипуляция იმ კუთხით, რომ ნუ შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი არ იცვლება. კლავ ითხოვენ რიგარეში არჩევნებს. რადგან ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ თანახმოვართ რიგარეში არჩევნებს, პრინციპში თანახმოვართ, უბრალოდ ერთადერთი დათქმით, რომ დაადასტურეთ, მოიყვანეთ რაიმე მტკიცებულება, რომ არჩევნები გაყავთ. ესე ხარ შეიძლება, რომ უბრალოდ მე ეს მჯერა, მე ეს მწამს, აი ჩემ რწმენას უნდა წამოყვე და ამიტომ უნდა ჩაატარო. ხო, ეს ერთი და მეორე, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და საერთოდ ადგილობრივი თვითმმართველობა, ეს ცალკე საკითხი არის საქართველოში. წლები დაჭირდა და აეხლა მიდის მშენებლობა იმის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა იყოს დამოუკიდებელი და იმ ფუნქციების შემასრულებელი, რაც შემსრულებელი, რაც მას აქვს. ჩვენი მოსახლეობა ჯერ კიდევ ბოლომდე ვერ აღიქვამს, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა, ეს არის ცალკე, ეს არ არის ცენტრალური ხელისუფლება და ამისი არევა და გათანაბრება, თითქოს ეს არის საპარლამენტო არჩევნები და ამ დონეზე ამოყვანა ნიშნავს, რომ კიდევ უკანონად წავწიოთ 4 წლით, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის ასეთ არჩევნების ბადით უკან წავწიოთ დემოკრატიული რეფორმები ამ ქვეყანაში და ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერება. ამიტომ ეს ორი მიზეზის გამო არ არის სწორი, უბრალოდ ქვეყნისთვის არ არის სწორი. საჩვენებარიერი
Barriers are checked, Opera School is a series constitutional sacket here is the Chudeba Asameti Hma, Robert Sitsit, Amiton, Jerry's opposition, Titon Chamukalib, the Somam, Deni Hma, Yos Parliamentchi, Swadanche, Shoka, Cartul Yotsnevis initiative, Rosire to Barriers, that's a way, Procentian, Yasu Train, Piriki, Tamas Ukurep, towards Amahalisabel, seems to say was Mraval Peroneba, Racheleva Meti, Sazgadebri, Pena Isafos Parliamentchi, the Tunda Tadlov to Tartolis Organovchi. As a trainer, principally positive that goes in Amdego, but barrier and Dagav Shetago, as soon as it was Gunier, Balanci, Salomadin Lobitubosa, the effectianova shores. Casaki, Italian Dimatuban, Tavolo, the Bitme Hotel, and also Shadda Gibbs, Felix Supreme Opposite Shores, Mola Parker Bishops, Shalapa, Shuli, which one got to Marie Mado, that's much more at the lobbies. Ahali Rialobam, also opposites to Sad Dadka, Aham Tawaria, Gair was Vina, Rapsal Rosmas, the Vinve, Tres Gamukotila, Chancellor Malico, Elisa Shulis Mukala Kebi, the Japan. Paris გამოყოფილი გირჩის or ამ ახალი რეალობისკენ მიმავალ საშუალებას. Ანუ პარლამენტში შესვლის გზას ეძებს. Რა შეეხება სხვა პარტიებს, მათი განცხადებით პოზიცია არ შეუცვლია, თუმცა ელისაშვილიც და გირჩელებიც მათთან კონსულტაციებს მაინც გეგმავენ. ეს ყველაფერი მეხუთე რაუნდამდე, სწორედ მანამდე ოპოზიცია რამეზე საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს. Თუ რაზე ამის გარკვევას ცდილობდა დღეს ქეთევან გრიგორაშვილი. Როგორც თავად ამბობენ, საშინაო დავალების შესრულებას გირჩის და მოქალაქეების ლიდერები მომავალ კვირას აქტიურად შეუდგებიან. Უფრო ზუსტად კი მათი ინიციატივის განსახილველად ოპოზიციის თითქმის სრულ სპექტრს შეხვდებიან. Ჩასატარებელი გვაქვს სამუშაო ოპოზიციის შიგნით, იმიტომ რომ მეხუთე რაუნდისთვის მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მეხუთე რაუნდი არ უნდა გამოვიდეს როგორც წინა რაუნდები. Ფაქტობრივად თუ ჩვენ მოვემზადებით ამ მეხუთე რაუნდისთვის, ჩვენ გვექნება წარმატების შანსი. Აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით ქართულ ოცნებამდე საშინაო დავალება ოპოზიციას გვაქვს გასაკეთებელი. Სტრატეგია აღმაშენებელში ამბობენ, რომ შეხვედრაზე მივლენ, თუმცა პოზიციას არ ცვლიან და იმ მთავარ მოთხოვნებს არ გადაუხოვენ, რაზეც ოპოზიციის ნაწილი არჩევნების შემდეგ შეთანხმდა. Ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ხელახალი არჩევნების ჩატარება. Ევროპული საქართველოს წევრები კი იმ პარტიების მიმართ ბულინგს განაგრძობენ, რომლებიც პარლამენტში შესვლაზე ფიქრობენ. Სტრატეგია აღმაშენებელი რჩება ერთგული და პრინციპული იმ საკითხების რითაც წავდექით ჩვენ მოლაპარაკებებზე. ეს არის ვადამდელი არჩევნები, პოლიტპატიმრების თემა და საარჩევნო გარემო. საერთოდ რატო მოუვიდათ ეს აბსურდული იდეა და საერთოდ რატო დაიწყო ამაზე საუბარი და სეპარატულად რატო წამოაყენეთ ეს? ეს მათი აზრია. ჩვენი პოზიცია არის ძალიან მარტივი, რაც გავაჟღერე უკვე ეს 4 მოთხოვნა და ასევე ჩვენი ღმარწმენით ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც შევა ამ პარლამენტში, ფაქტობრივად წევრიანდება ქართულ ოცნებაში და საუბარი იმაზე, რომ ისინი წარმოადგენენ ოპოზიციას, უკვე ამ მომენტიდან აბსურდი იქნება. Ქართული ოცნება კიდევ ერთხელ გამოთქვამს მზაობას მოლაპარაკებებზე იმ მიმართულებებით, რომ სამართლიანი წინადადებები განიხილონ. Მართული გუნდის ლიდერები იმეც გამოთქვამენ, რომ ისევე როგორც პარლამენტში შესული ოპოზიციონერები, სხვებით რაციონალურად და სახელმწიფოებრივად იასრულებენ და საპარლამენტო ცხოვრებაში ჩაერთვებიან. Ჩვენ ვიმუშავებთ საარჩევნო რეფორმაზე. Ახალი კანონმდებლობის პირობებში ჩატარდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. Ეგ ყველა დააგვირდეს, როგორი შედეგები დასრულდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. Ამის შემდეგ გავაგრძელოთ მსჯელობა. Ჩვენ გვაქვს იმედი, რომ მეტი პოლიტიკური პარტია, ოპოზიციური პარტია შემოერთება საქართველოს პარლამენტს, რაც შეხება მოლაპარაკებებს. მოლაპარაკებებთან დაკავშირებით ჩვენ საწყობნა არაერთხელ გამოთქვით. Ბუნებრივი კონსულტაციებზე ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, მათ შორის ელჩებთან კონსულტაციებზე, ნახოთ როგორ წარიმართება ეს პროცესი. Რაც შეეხება მეხუთე რაუნდის შესაძლო შედეგებს, ეს არის მთლიანად დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ აფასებს ოპოზიცია სტატუს-კოს. ჩვენ ვამბობდით, რომ სტატუს-კო შეიცვლება, გახსოვთ ეს საჯარო განცხადებები და ხედავთ, რომ სტატუს-კო ნამდვილად არის შეცვლილი. პარლამენტში უკვე პირველი ოპოზიციური პარტია შემოსულია და საქმიანობს, ასევე ოპოზიციის ჯანსაღ ნაწილში უკვე არაერთი გამოთქვამს წუხილებს იმასთან დაკავშირებით, რომ ბოიკოტი არის არასწორი გადაწყვეტილება და ეს ნამდვილად ასეა, ვინაიდან დემოკრატია არის მონაწილეობა და მონაწილეობაზე უარის თქმა, მონაწილეობის ბოიკოტირება, ეს თავისთავად წინააღმდეგობაში მოდის დემოკრატიის იდეასთან. Მე ვფიქრობ, რომ მეხუთე რაუნდამდე ამას არაერთი ოპოზიციური ლიდერი კიდევ უფრო მეტად გააცნობიერებს. შეთანხმება ხვალ შედგება თუ არა, ხვალ ზოგადად ხვალ დღეს გულისხმობ, ამაზე პროგნოზი გამიჭირდება, თუმცა მე მაინც მგონია, ისევ ოპტიმისტი ვიქნები, როგორც წინა დღეებს და წინა კომენტარების დროს, რომ რაციონალურად იფიქრებენ, სახელმწიფოებრივად იაზროვნებენ
და მიიღებენ ერთი სიმართლიდან ფაქტობრივი რეალური მოცემულობიდან გამომდინარე გადაწყვეტილებას და ეს ამავდროულად ბუნებრივია იქნება სახელმწიფოებს. მოქალაქეების და გირჩის ლიდერების სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერებს სავარაუდოდ ხვალში ხვდებიან. Რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეებით დაგებრუნდებით, დაგველოდეთ. ეს არის ქრონიკა 8-ზე. Რამდენიმე საათიანი მოლაპარაკების შედეგად კასპში მძევლების გათავისუფლება მშვიდობიანად მოხერხდა დაკავებული 1993 წელს დაბადებული მამაკაცი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ის სანადირო თოფით იყო შეიარაღებული და ორი ადამიანი მძევლად ჰყავდა აყვანილი. თავდამსხმელი უსაფრთხოდ გაყვანასა და რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე გადასვლას ითხოვდა. ირკვევა, რომ დაკავებული ყოფილი სამართალდამცავია. კასპში საპოლიციო ღონისძიებას პირადად ხელმძღვანელობდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. სანადირო თოფით შეიარაღებული თავდამსხმელი კასპში მდებარე ქვის სამტეხლოში დღეს დილით შეიჭრა და ორი ადამიანი მძევლად აიყვანა. 93 წელს დაბადებული გიორგი მენაბდიშვილი მძევლების დახოცვით იმუქრებოდა. სანაცვლოდ კი ავტომობილს ითხოვდა, რომ რუსეთის ფედერაციაში გადასულიყო. რამდენიმე საათიანი აქტიური ღონისძიებების შედეგად სამართალდამცველებმა შეიარაღებული თავდამსხმელი დააკავეს. ორივე მძევალი კი უვნებლად იქნა გათავისუფლებული. ოპერაციას ადგილზე უშუალოდ ხელმძღვანელობდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ვლადიმერ ბორცვაძე. რამდენიმე საათიანი ოპერატიული ღონისძიებების შედეგად ბრალდებული დაკავებულია. რამოდენიმე საათის უკან ბრალდებულმა ძევლა დაიყვანა ორი მოქალაქე, რომელიც რამოდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შედეგად გაათავისუფლა. მას ბრალად ედება, ძევლად ხელში ჩაგდება. იგი იმყოფებოდა საკმაოდ მძიმე ემოციურ მდგომარეობაში. მისი მოთხოვნა იყო, რომ სამართალდამცავ ორგანოებს მიეყვანათ მანქანა და აპირებდა საქართველოს ტერიტორიის დატოვებას რუსეთის მიმართულებით. რამოდენიმე დღის უკან მან მოგმართა განცხადებით, ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები კონკრეტულ მოქალაქეებთან მიმართებაში. ამ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება დაწყებულია, მიმდინარეობს, ტარდება შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები და ეს ფაქტიც რა თქმა უნდა გამოკვლეული იქნება და მიეცემა შესაბამისი სამართლებრივი შეფასება. ირკვევა, რომ ბრალდებული გიორგი მენაბდიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელია. მან უწყება 2018 წელს საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. მოგვიანებით კი იმავე ობიექტზე მუშაობდა, სადაც დღეს მძევლები აიყვანა. დაკავებულის ოჯახს მომხდარის დეტალებზე საუბარი უჭირს. უმაღლესი ბავშვი იყო, საპატრულოში მუშაობდა, კაი დახასიათებით. არ იყო კომპლექტური არავისგან, არაფერი არ გვახსოვს, რომ სადმე ჩხუბი მოსულიყო და რაღაცა ბავშვებიდანვე ისე გაიზარდა, ძალიან წყნარი და დინჯი ბავშვი იყო. სამსახურში ერთი მეორეში როგორ იყვნენ, რა იყვნენ, უკვე აქაურმა ხალხმა რა უნდა იცოდეს კასპის. დაკავებული მამაკაცი სამართალდამცველებმა კასპის პოლიციიდან გორის წინასწარი მოთავსების იზოლატორში გადაიყვანეს. მძევლები კი დაკითხეს. მომხდარზე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ სიცოცხლისთვის საშიში მუქარით ორი ან მეტი პირის მძევლად ხელში ჩაგდების მუხლით დაიწყო. ნამოხვან ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით დღეს ორი აქცია გაიმართა. სოფელ ჟონეთში შეკრებილი მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, რომ ჰესის მშენებლობის შემთხვევაში რეგიონი ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე აღმოჩნდება. ისინი უსაფრთხოების მიზნით გარკვეულ გარანტიებს ითხოვენ. მეორე აქციას რაც შეეხება, არ გააჩერონ ნამოხვან ჰესი. ამოთხოვნით დღესვე სოფელ ოფუჩხეთში აქცია გამართეს ნამოხვან ჰესის მშენებლობის მხარდამჭერებმა. ვცდილობთ მათთან დიალოგს, ვცდილობთ შევთავაზეთ მათ შეხვედრა, იმისათვის რომ გავცეთ პასუხი ყველა მათ შეკითხვას. ძალიან კარგად გვესმის და გაცნობიერებული გვაქვს ყველა ეს წუხილი, ყველა ეს შიში, რაც მათ აქვს. და მხოლოდ ამიტომაც გვინდა ჩვენ მათთან დიალოგი, რომ ამომწორავი პასუხი გავცეთ ყველაფერს. ჩვენ ამაზე პასუხები გვაქვს. მე მგონი ყურადღება მეექცევა გესი რო აშენდება და განვითარდება, მე მგონი ჩვენი სოფელი. გუმად გესი რო აშენდა. დაუბერდი 74 წლისა ვარ და გეს არავით არის, ზიანი არ მიუყენებია ჩვენი სოფლებისთვის. 1236 ინფიცირებული, 2199 გამოჯანმრთელებული და 23 გარდაცვლილი. ასეთია საქართველოს 16 იანვრის COVID სტატისტიკა. ბოლო ორი კვირის ანალიზი აჩვენებს, რომ დადასტურებული შემთხვევები ყოველდღიურად 1000-ს აჭარბებს. სიტუაცია სტაბილიზაციისკენ მიდის, თუმცა სამთავრობო გუნდის წარმომადგენლებიც და ეპიდემიოლოგებიც თანხმდებიან იმაზე, რომ ინფიცირების მაჩვენებელი მაინც აყურადღებოა. შემსუბუქდება თუ არა ქვეყანაში შეზღუდვები ბოლო ორი კვირის ეპიდემიკაზეა დამოკიდებული. აქტუალურია ვაქცინაციის დაწყების საკითხიც. უკვე ცნობილია, რომ ორ შაბათს საკოორდინაციო საბჭოს COVID-19 ვაქცინაციის ეროვნული სტრატეგიის პროექტი წარედგინება. სპეციალისტების ვარაუდით,
მიხედვით საქართველო ვაქცინის პირველ დოზას დაახლოებით 1 თვის ვადაში მიიღებს და ეს ფაიზერის ვაქცინა იქნება. მეორე დოზა კი პირველ კვარტალში, ანუ მარტის ბოლომდე შემოვა ჩვენს ქვეყანაში. მიზნობრივი ჯგუფებიდან კი მედიკოსები, ხანდაზმულები და ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები აიცრებიან. არის ძალიან დიდი იმედი იმისი, რომ ჩვენი ქვეყნის მთლიანად ქვეყნის და ჯანდაცვის სამინისტროს დიდი ძალისხმევით და იმ პატივისცემის და ანგარიშგაწევის გამო, რასაც მსოფლიოს ინსტიტუციები საქართველოს უწევენ, საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა მის მსგავს ქვეყნებს შორის, რომელიც მიიღებს ვაქცინას. თქვენ იკითხეთ ფაიზერის შესახებ, მე ესეთი ინფორმაცია დიახ პირველ პარტიას და რამდენიც ვიცი მცირე პარტიას, ეს არ იქნება დიდი პარტია, სახელდება რამოდენიმე ათეული, 1000-დან 100,000-მდე ვთქვათ დოზა მიიღებს ფაიზერისას, რომელიც დღეს მსოფლიო ბაზარზე წამყვანი ადგილი უკავია. პირველ რიგში უნდა მოხდეს რისკ ჯგუფების ვაქცინაცია, ეს არიან ადამიანები, ვინც სადაც აქვთ ფონური ან ქრონიკული დაავადებები, ან არიან ხანდაზმულები, რაც შესაბამისად ქმნის მაღალ რისკს დაავადების მძიმე მიმდინარეობის და ასევე უნდა მოხდეს ვაქცინაცია პირველ ეტაპზე იმ ადამიანების, ვისაც აქვს პროფესიიდან გამომდინარე მაღალი რისკი ინფიცირების. ეს არის სამედიცინო პერსონალი და ეს არის თქვათ ის ადამიანები, ვისაც აქვთ რისკები და კონტაქტი კორონავირუსულ ინფექციასთან. როდესაც საქართველოს ექნება ვაქცინა, უკვე შეუფერხებლად მოხდება ამ ადამიანების ვაქცინაციის დაწყება და შემდეგ უკვე ეტაპობრივად გაგრძელდება უკვე დანარჩენი მოსახლეობის ვაქცინაციაც. ასეთი იყო დღისა და კვირის მთავარი სიახლეები. მე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.